და ქვემოთ აქ მეშვეობით არის აღებული და ძირითადად ტაძარში გამოყენებულია ეს ისეთი ქვები, დიდი, ეს არის ამეთისტის ბუნებრივი ქვები. კედლებში არის ჩაყოლებული ალაგ-ალაგ პირიტის და ბროლის ქვები, ანუ ოქროსფერი ქვები, ეს ეგ არის პირიტი და თეთრი ქვები რაც არის, ეგ არის კვარცი, ანუ აქ საერთოდ ყველა მხარეს არის რა. ეს ქვები არის კვარცი, ანუ ბროლი. ხელები, რითაც ტაძარი არის განათებული, ეგ ნიშნავს ნამდვილობის ხელს და თვითონ სფერო განასახიერებს ყუთ ხელს. ასევე დედამიწას და სამყაროს განასახიერებს. ეგეთი იმით არის და ეს ხელები, ვიზეც კანკელია ჩამოკიდული, ნიშნავს დიაკონის და ანგელოზის ხელს. ისე უჭერთ კანკელებს, რომლებიც აკმევს, აკმევის მომენტად დაჭერილი რა. გვერდიდან, გვერდიდან, გვერდიდან. რაც შეეხება კანკელს, კანკელზე გამოყენებულია ეს რამოდენიმე ფიგურა, ანუ ხარი და ერკემალი. ხარი ნიშნავს სიძლიერეს და ერკემალი ნიშნავს სიმდაბლეს და მორჩილებას, ასევე ცხვარი განსახიერება არის იესო ქრისტეს ძველად იესო ქრისტეს ხატების ანუ შეიქმნება და ცხვარს სახატვდნენ და ზემოდან ან შარამდე უკეთდება და ან ჯვარი ეჭირა. და კანკელი არის გამრჯული. კანკელში დენია შეყვანილი კანკელი იქნება ნათება მე ჯვარი და ჯვრის ზემოთ აქეთ იქიდან ორნამენტები რო არის დასმული მტრედები. იქითაც და აქეთაც და აი აქ ძალიან მკრთალი ნათება, აი ბოზებზე რო გადაყვანა რო იძლევა თაღებზე, მაგ კუთხეებში ის მტრედები, ონიქსის მტრედები არის იქითაც და აქეთაც დასმული ესენი. და ესე შანდრებიდან ნიოგებს აქ არის აწყობილი. ეს არის გრაგნილი და აქ აწერია სიტყვები სასვაბე ჩემ და მამა, შესავედრებელო ჩემ და ძე, თავი შენ და სული წმინდა, სამაბა წმინდაო, დიდება და ჩემ და ეს სიტყვები არის იქ გაწერილი და უბრალოდ ეხლა ეს სიტყვები მე უფრო ფრთხილად გარეთ დაგვიწერა, მაგრამ გარეთ ვერ დავაწერდით. რის გამოც უკვე ეს სიტყვები მამამ დააწერა გრაგნილზე და ეს გრაგნილი დაიჭირა სამმა ანგელოზმა, პირველი ორი ანგელოზი ფრთებით იჭერს და უკან ერთი ანგელოზი ხელებით. შანდლები თანმელოდიურად აქ არის აწყობილი. დამღუნილებით გადაყებული. და შანდლებში შიგნით ყრია დაფშხული მარმარილო, ანუ დაფშხუნილი ქვა, რომელიც არის დაფქვილი ძალიან წვრილად ეს ქვა. და ძირითადად თევზები არის გამოყენებული ტაძარში. აქ ყარნის უკალეფზე თევზები არის, სახელურებზეც და კარნიზებზეც. ზოგადად თევზი არის სიმბოლო ძველი ქრისტიანობის, ანუ ძველ დროს ქრისტიანებსაც თევზი განასხვავებდნენ ერთმანეთს. რაც იყო დევნა მათ ფოსტზე კლავდნენ, ქრისტიანი კარებზე ან ხატავდა ან კიდევდა თევზის გამოსახულებას. და ეგრე განასხვავებდნენ ერთმანეთს და ხალხმა რა დღეს იკრიბებოდნენ, ისინი ხატავდნენ თევზს და ზემოდან აწერდნენ სიტყვებს იხთის, რო გადაიტანოს გამოდის იესო ქრისტე ღმერთი ჩვენი მაცხოვარი. სიმბოლოდ ეგ თევზები დააყენა მამამ, რომ არ დაკარგეს ძველი ის. აქ არის კანკელები იესო ქრისტეს ჯვარცმული ხელები, ერთი აქეთ მხარეს არის,.